და აი ისიც ბატონებო და ქალ ბატონებო, თქვენი მონაბორჩილი ლაშა რამიშვილი და საოცარი სტუმრები, რომლებსაც გაიგონებთ და რაღა თქმა უნდა დაინახავთ. ლაშა კანკავა, მსახიობი, რეჟისორი, პროდიუსერი, რა ვიცი, ჩემი ძმა ტაში. როგორ ახარ ძმაო? მოგესალმებით, მოგესალმებით ლაშა, მიუსალმებით. რადიო არ დაიდარდოს მსმენელებს და ინტერნეტ მაყურებელს დიდი მადლობა მოწვევისთვის. და შენთან ერთად საოცარია, არაჩვეულებრივი ულამაზესი გოგონა თაკო სურმავა. სურმავა შეგეძლო პატარა პლასტერი გოპატარა კანკავა და სურმავა. მე როგორც კი შევედი, ესე იგი ეთერ შეგრევე, ნუ დავაანონსე სადღაც 1-2 საათი ადრე დავანონსე. კი, შენი თვალებიდან სუ ნაპერწკლები გამოდიოდა პრიმაის ბოლო ანონსი რო გაიგონე შენ, მაგრამ მაინც გაუბედე და შენ სიურპრიზების მეფე ხარ, როგორც ვიცი და როგორც ვატყობ ამ ყველაფერს. და ისა ჩვენ ვართ პარტნიორები ფილმისა, რომელსაც ქვია მეგრული დღეები, რომელიც აული დეი ოფები. აჰ, მე მაბადიეთ. მეგრული დეი ოფები, ესე იგი და საოცარი ფილმი, არაჩვეულებრივი სცენარი, რომელიც მე წავიკითხე, ძალიან მაგარი სცენარი და რაღა თქმა უნდა იღებს ვინ-ვინ კანკავა, უზო უკაცრავად ლაშა კანკავა. ამ შემთხვევაში პირველი საპროდიუსერო ნამუშევარი იქნება ჩემი. და სარეჟისოროც მე მგონი. სარეჟისორო არა. ну корректировать заусловно ки батоно аба მითხარი ხა საიდან დაიწყეთ ეს ამბავი და როგორ გრძელდება და როგორ ამბავია მოკლედ მეგრული დეიოფები ასე ერთმევა რომანტიკული კომედიის ჟანრის სრულმეტრაჟიან ხატრულ ფილმს რომელიც მოგვითხრობს სამეგრელოს ისტორიაზე, კულტურაზე, ტრადიციებზე, სამზარეულოზე და მეგრულ ესეთი კუთხურის იუმორზე, ჯანსაღი იუმორზე, რაც მთავარია. აბამოჯო. და დაახლოებით წელიწადი და ორი თვე წერდით ამ სცენარს და შემდეგ უკვე აი ამარი ჩემი ასისტენტი, პროდიუსერის ასისტენტი, ან დაიწყეთ უკვე მუშაობა ფილმზე, იქ ბიუჯეტის მიმართულებით, შემოქმედებითი მიმართულებით, ჩვენი ფინანსური მხარდამჭერების დახმარებით და ამ ეს ფილმი იქნება ერთგვარი პრომოუშენი ჩვენი ქვეყნისა. როგორც ისტორიული თვალსაზრისით, ასევე ტურისტული თვალსაზრისით და ამას სავიზიტო ბარათი იქნება. კი, რა თქმა უნდა, ეს ჩვენი მოგონილი არ არის, ეს სოფლიოში ძალიან ცნობილი თემა, რომ კინო ძალიან კარგად მუშაობს ტურიზმის განვითარებაზე და ეს ფილმი ზუსტად ამას ემსახურება. გარდა იმისა, რომ ძალიან კარგი სასიყვარულო ისტორია, ძალიან კარგი პერსონაჟები, ძალიან კარგი იუმორი, ყველაფერი, ეს იქნება, ანუ ზუსტად ამ მიმართულებისთვის, ტურისტული მიმართულებისთვის იქნება ძალიან საინტერესო და აი კიდევ ერთი ესე დადებული აგური ამ მიმართულებით. ფილმი დაახლოებით 2 საათის ქრონომეტრაჟით იქნება და ანუ არის როგორ არის ის, ანუ სხვადასხვა თემებია, ანუ არის სამეგრელო, საქართველოს, აფხაზეთის გარეშე წარმოუდგენელი აფხაზეთის თემა. ოღონდ ფილმი არ არის დრამა. ოღონდ ეს უბრალოდ აი ხო მოგესენებათ, აი ხო არის გინახავს ფილმები, რომელიც ანუ კომედია, მაგრამ არის იქ წერტილოვანი რაღაცა, პატარა სევდა რო შემოდის, რო აი თბილად გახსენებს ამ რაღაცა ამბავს ისტორიას, რა იყო, რატო შენი ბრალი იყო თუ არ იყო შენი ბრალი თუ წაგა. ესე ძახილის ნიშანი გვექნება. ხო, აი რაღაცა პატარა წერტილოვანი, უფრო არ ძაფრავთ მაყურებელს, ისედაც დამძაფრულია თემის სოფლიო და არ გჭირდება ეს რა. ეს იქნება ბედნიერი სანახავი ფილმი, არა მარტო თავისი ისტორიით, ანუ სიუჟეტით, ეს იქნება ფერებით, აი ყველა მისი მიმართულებით. არის ასევე ემიგრაციის თემა ფილმში, არის სოფლის მეურნეობის განვითარების თემა, რა თქმა უნდა, ანუ აი ძალიან გვაქვს აი სამეგრელო თხილით არის განთქმული, მე გვაქვს თხილის თემა. თხილი, აუცილებლად თხილი და ფაროსანა, ის ანუ ფაროსანა ერთ-ერთი მთავარი გმირი, ანუ ფაროსანა იქნება სხვადასხვა აი შვილების და მშობლების ურთიერთობაზე და ეს ყველაფერი არის აწყობილი ძალიან ამაზე, აი სიყვარულის ისტორიის ირგვლივ. და მაგარია. ახლა ამჟამად აქტიურად მუშაობთ
ბიუჯეტის მიმართულებით, როგორ წეღან თქვი ჩვენი ფინანსური ძალიან კეთილი ადამიანების ფინანსური ხარდამჭერების დახმარებით მუშაობთ შემოქმედებითი, ძალიან ბევრი წინსვლა გვაქვს შემოქმედებითი მოსამზადებო სამუშაოებზე, შემოქმედებითი მიმართულებითაც. იქიდან გამომდინარე, რომ აი ყველა ლოკაცია გადაღებები იქნება თელ სამეგრელოში, რვავე რაიონში, ბათუმში და თბილისში. და ანუ ყველა ლოკაცია მოძიებულია, ულამაზესი ლოკაციები, აი მე და თამარი წარმოშობით მარტვილის რაიონიდან ვარ და ანუ გვეგონა რომ ვიცოდით სამეგრელო, მაგრამ რაცა მე არ ვიცოდნია საერთოდ, იმდენი ახალი ადგილი აღმოვაჩინეთ ჩვენს და იმდენი რამ არ ვიცოდით, რომ მარტო ამისთვისაც კი ღირდა ეს ყველაფერი. ხო, აი ამ ფილმზე. იცი რა მაინტერესებს თამარ, მე რამდენი ხალაშასთან ურთიერთობა გვაქვს ამ ბოლო დროს, ამ ერთ წლის წლინახევრის განმავლობაში, ნუ სულ ერთად ხედავთ და ამ ერთობას ეთყობა ძალიან დიდი წინსვლა აქვს ამ ფილმთან დაკავშირებით. მე ვიცი რომ მართლა მოიარეთ ეს ყველაფერი, მაგრამ ეს ლოკაციები, მე ვიცი რომ ძირითადად აქეთა ხართ თქვენ. ძირითადად აქეთა. ეს ლოკაციები იქა ორმა ხალხმა გითხრათ, მხატვარი გყავთ რომელიც ჩავიდა ეს ყველაფერი. იცით როგორ არის, რეალურად მართლა წელიწად ნახევარიათ, ორი წელია რო აი ამ ფილმის ცხოვრებით ცხოვრობთ პარალელურად, ნუ ყველაფერს პარალელურად და ყველა ლოკაცია არის ჩვენს მიერ ნაპოვნი ძალიან ისეთ ფორსმაჟორულ სიტუაციებში, მაგრამ მაინც ვახერხებთ რომ თუნდაც ერთი დღით, ორი დღით ჩავიდეთ და უთმოთ ამას დრო და წინასწარ მოვამზადოთ ყველაფერი, რისი გაკეთებაც შეიძლება და შესაბამისად ლოკაციებიც სწორედ ასე მთელი ორი წლის განმავლობაში ნელ-ნელა ვეძებეთ და საბოლოოდ თითქმის მინიშნებები ხوار მოგცათ იქაურონ მეგრელებმა. კი, რა თქმა უნდა, იქაურები დააგვახმარნენ ძალიან. აი ქონდა ესეთი მომენტი რომ გითხრეს რომ აი ძალიან მაგარი ადგილიაო, აი ის არ გინახავთო და არ რო დავდიოდით არა და ისე ესეთი მომენტი ხედავდით შორიდან ციხე იყო სადაც არქანჯელო ლამბერტს უწერია რომ მეგრელებს უყარდათო აი ღიაცის ქვეშ დიდი ქორწილებიო იმიტომ რომ ყველას პატიჟებდნენო და ადგილი არ ქონდათო დასაჯდომი სადაეტიათ ეს ხალხი და სეფასტემა მე იქიდან მოდის მართლა იქიდან მოდის ღიაცის ქვეშ ეს ღიაცის ქვეშ გაშლილ მაგიდაზე და გრძელ ესეთ სკამებზე და ატევდნენ იმას რა ქვია სტუმრებს და ანუ იქ უამინდობის გამო შემდეგ უკვე სეფად გადაიქცა გადაფარო და მე პრეზენტი და ეს ცივილიზაცია თანდათანობა შემოვიდა ეს თემა იყო რა ანუ ხო ხვდები და იმიტომ რომ აი რაღაცა ღიაციის ქვეშ უნდა და აი გვინდოდა რომ ძალიან კარგ ადგილზე გაგვეკეთებინა ქორწილის სცენა თავში მეგრული აი ტრადიციული ქორწილი გამო და აი ვეძებდით ლოკაციას კარგი ლოკაცია მინდოდა თავის აი რომ ისტორიული დანიშნულებაც ქონოდა და ვიზუალურადაც ლამაზი ყოფილიყო აი ყველაფერი და აუ ის გვითხრეს ანუ ძალიან ერთ ლოკაციაზე ადგილზე ჭაქვინჯის ციხეზე რომელიც ზუგდიდში ზუგდიდის რაიონში დება ჯიხაშკარში კი და აი ზუსტად როგორი მომენტი ქონია შემთხვევა რომ აი რაღაცა აუ ეს უნდა ვნახოთ აუცილებლად და აი იყო შემთხვევა ისეთი რომ დილით ჩავედით ნახეთ გადავიღეთ და წამოვედით რას ამბობ ერთ დღეში ამ ხელაგზე ეს არა ერთჯერადაც არის ან ერთხელ და ორჯერ არა ძალიან ბევრი თან აი თან იმიქიდან გამომდინარე რომ თაკო არის მეორე კურსელი მესამეზე გადავიდა ანუ და ბიზნეს ადმინისტრირება და თავიდან რო შევთავაზე მეთქი ასისტენტი ჭირდება ზუსტად შენერი ასისტენტთან სულ ამბობ ხოლმე რომ აუცილებლად იმიტომ აი მეგრელი უნდა ყოფილიყო იმიტომ რომ პროფესიული მიდგომის გარდა არა უყურე არა სხვა მომენტია უყურე როგორი მომენტია ზუსტად ვიცოდი რა რთული შენ კარგად იცი რა რთულია დღეს კინოს გაკეთება საქართველოს ძალიან ამ კოვიდ სიტუაციაში განსაკუთრებით და ზუსტად ვიცოდი რამ ხელა შენ ჩვენს წინა პროექტზე მუშაობდი და ანუ ვიცოდი რამ ხელა ძალისხმევა ჭირდება ამას როცა დამოუკიდებლად აკეთებ პროექტს და აი მინდოდა ვიცოდი რაც იქნებოდა გასავლელი და მინდოდა რომ პროფესიული მიდგომის გარდა ქონდა პატრიოტულიც რაც ყველა დამეთანხმება ეხლა ეს მეგრელებს განსაკუთრებულად აქვს გაცვალა ლაშა კი და ამიტომ ისეთი მომენტი მე თავიდან ვთხარი რომ მეთქი შენ პროფესიაში დარჩები ანუ არ შემოგვიყვარ შემოქმედებით მიმართულებით არ გაზმოგიყო არა ისე იგი მოწამლე კარგი დაგემართოს შემოვიდა ყველაფერში აი ყველაფერში აბსოლუტურად რა თქმა უნდა მე ეხმარებით ერთმანეთს აი განვითარებაში წინსვლაში რაღაც ვცდილობ რომ სწავლაში ხელი არ შეუშალოს ამ თემამ თვითონაც ძალიან მოტივირებულია და აი ძალიან ისეთი მომენტია რა
ხოგეუნები აი ამ რაც ამ ფილმზე მუშაობთ იმდენი ახალი ჩვენთვის ვიცომ ყველასათვის ცნობილი სამეგრელოში მაგალითად აი წარე და ცხარე ყველამ ის ის რომ აუ მეგრელებს წარე უყვართ და არავინ აი ბევრმა არც ის არავინ არ შეურაცხყოფს რატო ხო იმიტომ რომ ანუ რაღაცა მალარიის გავრცელებას უშლიდა ეს ხელს და ანუ წარე მიხნე რომ ანუ ის რაღაცა სამზარეულოში და ის დამკვიდრდა მერე რა თავის დროზე იმიტომ რომ ხოლმე დაბლოზე მოიხსენებათ რომ ან რაღაცა ჭაობები რაღაცეები თელი ამბები თავის დროზე და ეს აქედან დამკვიდრდა მერე ეს წამოვიდა იყო კიდე ესეთი მომენტი რომ აი რატო მაგალითად გვაქვს ესეთი დეტალები სხვათა შორის ესეც აი თაკონ ძალიან კარგი მასალები ამოქექა მერე ეს გავიარე ძალიან წეღან მახსენია არქანჯელო ლამბერტის ძალიან ბევრი ძალიან კარგი მინიშნება ქონდა ძალიან კარგია ხოლმე როცა უცხოელი ისტორიკოსის ჩანაწერებით ხემძღვანელობ იმიტომ რომ ობიექტურია და ნაკლებად სუბიექტურია მათი მოსაზრებები და აქედან მაის სეფისი საიდან მოდის ეს რომ ზუსტად იგივე რო ეს ხალხი მოდიოდა და რაღაცა ხო შორიდან ურმები ცხენებით იქით იმით და ამათ დაპურება ჭირდებოდათ რაღაცა და მერე უკან გაშვება ხო ან რაღაცა იქიდან მოდის ეს რაც ბიბატონს ხო ძალიან დაწყება და მსგავსი ტრადიციები ფერი და ზნე იცვალა ცოტა ვიცით ბიბატონე დასაბამი იქიდან მოდის ჩანჩქერები და ამბები მერე ვაქედან მოდის მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისათვის რომ მოხვედით, მაგრამ ჩვენ კიდე ორი ჩართვა გვაქვს წინ და შენ როგორც შემპირდი მე მთელი გადაცემის განმავლობაში სიურპრიზების აი მართლა წინ მოგვექნება. ეს აპლოდისმენტები თქვენ, ეს ჯერჯერობით. და რაც ყველაზე მთავარია, თაკო ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ ჩემს აი ესეთ საოცარ მეგობარს ეხმარები, გვერდში უდგეხარ, არა მარტო მის საქმეს აკეთებ, არამედ შენ საქმეს აკეთებ და მეგრელების საქმეს აკეთებ ყველაზე მთავარია. ესე იგი ორი ძეგლი გარანტირებული გაქვს სამეგრელოში. მეც იქვე სადმე ჩამომაჯინეთ, რომ ეს ექიმი, ეს ფილმი იქნება თვითონ ძეგლი, მეტი ძეგლი არ ჭირდება. კი ბატონო, ესეთი რაღაცა იქნება. ყველაფრის მთქმელი. საოცარი არაჩვეულებრივი სტუმრები ყავს, სტუმრები, რომლებიც ნამდვილად გულს და სულს გაგვიხალისებენ, გაგვილამაზებენ. და მე ახლა კი წარმოადგენ ამ ხალხს მით უმეტეს მთელმა საქართველომ იცის რამოდენიმე მათგანი ერთ-ერთი პირველ თაგანი რომელიც აი ესეთი საოცარი ენერგიის პატრონია არაჩვეულებრივი ადამიანი ჩემი ძმა ჩვენი ძმა ყველასი მაგრამ ლაშა კანკავა იტყვის ამ ყველაფერს აუცილებლად ლაშიკო აბა სტუმრები სიურპრიზთა შინა მოგესალმებით კიდევ ერთხელ შემოგვიერთდნენ ჩვენი სტუმრები მუსიკოსი ირაკლი ახალაია. კი ბატონო, ტაში ირაკლის. ჩვენ ყავთ მუსიკოსი და მსახიობი გიორგი გილიგაშვილი. ჩვენი ძმა ჯიგარი, ძალიან მაგარი კაცი. და არაჩვეულებრივი მსახიობი ნინო კანთარია. Господи Боже мой, вы потрясли меня. Вот хорошо, что вы приехали. Каргиеро ჩამობრძანდით, ჩემო ბატონო. რომელიც ხათაშორის გახლავთ მელიტონ კანთარიას შთამოვავლი. ახლა ვინმე მარი კითხოს მაგი ვინაო? მეორე მსოფლიოს გმირის მელიტონ კანთარიას შთამოვავლი. და მოდი განმარტოთ ეს ამბავი, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რომ აი ახალმა თაობამ ეხლა რო იწებენ, ხო? იმ ხალხმა, ნუ ნაკლებად იცის, ძალიან ცუდი ეს, მაგრამ მაინც ვთქვათ, ეს არის ადამიანი, რომელმაც პირველი იყო, ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც რაიხს თაღზე დროშა აღმართა, არა აქვს მნიშვნელობა კაცო, დროშა აღმართა. კი ბატონო, მე ხა მითხარი ამ ხალხის ფუნქცია ჩვენთან რომ მოხვედი, აი ამ სილამაზესთან ერთად დაკავშირებული. ძალიან საინტერესო მიქსი არის. ძალიან საინტერესო მიქსია. ესე იგი, კანკავა. კანთარია. კანთარია. გილიგაშვილი. არა კაცო, ის თქვი ჯერ. ახალაია. ახალაია და გილიგაშვილი. რაშია, საკა. რაში როგორია რაში? კაი ხალხია სულ და იმითა. მიკროფონი არაჩვეულებრივი ადამიანები არიან. კი ბატონო. მინდა გითხრათ. ირაკლი ახალაია, ან არის მუსიკოსი, არაჩვეულებრივი ბენდის ჭკვიანი ხელმძღვანელი და იქნება, ანუ ფილმში როგორც ფილმში გვაქვს სცენა, სადაც მუსიკოსები არიან და ანუ იქაც ბენდის ხელმძღვანელი იქნება. ფილმში და არაჩვეულებრივად უკრავენ და ღერიან ან თავისთან და მისი მათი შესრულებული სიმღერებიც იქნება რა თქმა უნდა ფილმში. გიორგი გილიგაშვილის ძალიან მე არ მინდა ყველაფერს არ ვიტყვი, ვიტყვი რაღაცებს, მაგრამ ცოტა მე ეს დავიწყე. მიყვარდა და მე ვიყარებ. ძალიან მნიშვნელოვანი საპასუხის გებლო. სხვათაშორის 6 თვე მართლა ვამბობ, 6 თვე ვფიქრობდი, რომ ანუ აი უყურებდი, რომ ანუ ის მომენტი კი არისო შეასრულებდა თუ არა. ვიცოდი რომ თავსდავდები და ბოლომდე, მაგრამ ანუ ზუსტად მინდოდა რომ თავის აი ზუსტად თავის როლზე რომ აი
კომფორტში რო ყოფილიყო ისე დამოსა და არაჩვეულებრივი ძალიან საპასუხისმგებლო როლი აქვს ამ ფილმში, თუმცა რაღაცებს დავტოვებ შემდეგისთვის უკვე. კი ბატონო. წინასწარ არ მოგყვება. მე მოდი რა ვქნა ძიცი. კანტარიაზე მინდა მოგიყვე. ძალიან ეს ფილმი არის მოკლედ საფრანგეთში მცხოვრებ ქართველ ემიგრანტ გოგოსა და წარმოშობით სოხუმელ სამეგრელოში მცხოვრებ ფერმერზე. ფერმერის სიყვარულის ისტორია. Это он о вас говорит, ეს თქვენზე საუბრობს. Это хорошо. Вот сейчас он объяснит всё. Ану мас ассистент. Бевджера космонавти. Картулатас, русулатас. Вот что он вам говорил по-русски, вот он говорит сейчас по-грузински. Да. ეს ვეძებდით მინდოდა რომ გმირიც ან თვითონ სახიობიც ვინც ამ გმირში ასრულებდა და ძალიან მინდოდა რომ ყოფილიყო ემიგრანტი. აჰა. იმიტომ რომ მეტი დამაჯერებლობა ქონოდა. არ ყოფილიყო საქართველოს აი აქაურ ყველამ რო ვიცით რომ აგი ჩვენი მეზობელია ესეთი ადამიანი რა თორე არაფერი არაფერს არ უერჩი. და ხოდა შემთხვევით, აი ძალიან დიდხანს ვეძებდით გოგოს, აი ძალიან ბევრი რაღაცას დაუკავშირდით საზღვარგარეთ, ვინც არის წასულები რაღაც თელი ამბები მქონდა იქ მონკერლებთან, პიანისტებთან, ვიღაცებთან, გოგოებთან, აი ტიპარს ვეძებდით რა და უცბად Facebook-ზე რაღაცა კლიპი, მუსიკალური კლიპი გამოჩნდა, სადაც თამაშობს. აბა სულგავით. და აი და ეს კლიპ, который და სადაც თამაშობს ნინო და თან კლიპი იწება, აი ზუსტად მუსიკალური ვიდეო იწება ისეთი სცენით, მიზანსცენით, როგორც ნინო შემოდის, ან ნინოს გმირი შემოდის ჩვენ ფილმში რა. შეგიძლიათ მივიქციე ყურადღება, მე გამოჩნდა საახე, მე დიალოგი, თვალები, რაღაც რა. ძალიან მომეწონა. აი მეთქი აი შემოგა. ჩაკ ჩაკ აბ აბ სამალ ჯირო რაგადანს. რაგადანს. კარგად ლაპარაკობს მეგრულად. კი ბატონო. ორი სიტყვა თქმევი ადამიანს. აი მე მოვყვები როგორ შემოვიდა და მე. კი ბატონო. ეხლა არ განვაცხობ ამ თემას, მაგრამ იდეურად არ მინდოდა რომ ანუ მეზობელი ჩრდილო მეზობელი ქვეყნის მსახიობი ყოფილიყო მთავარ როლში და მაგრამ ეს მაინც ვიქ ძალიან მომეწონა და გაუგზავნე კოლეგებს და ეს ვინ არის მეთქი ვიკითხე და ესო ნინო კანტარიო მეთქი გაგიჟდით რა ნინო კანტარიო вот мы поняли ძალიან მომეწონა ნინო კანტარია და вот ვიკითხე გაგიჟდით სამეგრელოზე ფილმის გადაღებას ვაპირებ თავარ გმირს ვეძებ გოგოს რაღაცა და მე მოვძებნე ან Facebook-ზე მის აგენტს დაუკავშირდი დაველაპარაკე მე გავედი მასზე კონტაქტზე მეთქი აი ზუსტად რაღაცა ტექსტი გაუგზავნე გეხვეწები მეთქი ჩაწერე მისი ვიდეოები ნახე ნათამაშები სერიალებში ფილმებში რაღაცა კლიპებში და ხო ჩაწერა კასტინგი გააკეთა ქართულად ინგლისურად ფრანგულად და მე აი и по-французски тоже le bel oui oui s'il vous plaît c'est ta მეგრელები და ფრანგები ხო იცი ახლა ბავშვებში ახლოსარი იგი მოტო ძალიან მაგარი და ის პირველი ეიფორია რომ გადავიარე ანუ რო გამიხარდა ახლა მომეწონა რაღაცა თემა და მეთქი სადაური კანტარი ხარ მანდ როგორ მოხდი მეთქი და მეო მელიტონ კანტარიაში დამომავალი ვარ აი აი მეთქი ქუდების როლა მეთქი აი ძალიან მაგარია და მას მერე დავახლოვდი დაუმეგრობდით და ანუ ეხლა ჩამოვიყვანეთ რომ აი ხო გეუბნებთ ჩვენი ფინანსური ხარდამჭერების დახმარებით ხდება ეს ყველაფერი. ეს მესამე ჩარტვაში უთქვათ აუცილებლად. ანუ ჩამოვიყვანეთ რომ გავიაროთ ანუ გრიმი ვნახოთ, კოსტუმები ვნახოთ, ანუ შევხედოთ, გავიცნოთ ახლოდან ერთმანეთი არ გვინახავს რაღაცა. ვნახოთ რაღაცა გადასაღები ლოკაციები ასე შემდეგ, ასე შემდეგ და ახლა ანუ და ვცდილობთ რომ ანუ ახლა წეღან მაგაზე იყო ლაპარაკი რომ დავტოვოთ, დავიტოვოთ საქართველოში, დავაბრუნოთ მის самшоблош. Ай, амашия сакме. Мы пытаемся сейчас столько он говорил, чем там тантарне. Инденила паракаман ром, силовт ром дактовот საქართველოსში, чтобы вы остались в Грузию. Так, здравствуйте, дорогая наша. Гамарджоба. Гамарджоба, Шенгинаца. Ну как вам нравится Грузия? Ну, Грузия это любовь. Да, ахлос, ахлос, микрофон я ахлос мюта. Любовь, красота, творчество. Мы сейчас пели перед тем, как начинался эфир, и говорили, что пора уже есть шашлыки, это да. Жизнь. Мне кажется, меня переводят даже лучше, чем я говорю. Я могу говорить глупости. Не-не-не-не-не, нет такого. И это впечатление из ген идет или просто вы... Ну как же, я не раз была в Грузии, и это впечатление сердца моего и любви, которую мне привели родители.
აქ. არა ერთ სოფლოს საქართველოსო და ანუ ჩემშობლებს ძალიან შეიძლება დავხვდიო და მომგინარე ეს სიყვარული არის. Но, кстати, не только у меня, потому что любой человек, который приезжал когда-либо в Грузию, он когда слышит, что едешь в Грузию, в Тбилиси, они все: «О, Грузия! Мы хотим туда!» Круто! Потому что все любят, любят безумно. Есть секрет. Да. Вот, вот такие мы плохие, что вот к нам все хотят. Бывает. Бывает, вот. Бывает. Очень хорошо, что вы с нами. Очень хорошо, что вы остаетесь в Грузии. Ой, господи, боже мой. Ну, это хорошо. Ситхэби. Кибатану. Гуэл сахрэлит. А мой хванс, энат, милад. Кабил ситхвас ту хангэбис моздэс. Хилинг. После пару эфиров. Шидоба да ситсоц хлэд. Чем ама на требулу цима. Шэн генэцвалус. Лашам гулши. Шэн тус нахэра кайра гацама как. А, сао цари. Ара чуэ улэ бриви. Чересэр чэн исим гэра. Нини стан эрта дукэ. Ту генэц да эс аплоди суэн дэби шэн. Иди маду. Синдис пица მეც გაკურვებული ვარ რა. ძმობა ვიცი და ძმობა ვიცი, მაგრამ აი მეგრელების ძმობა ეს კიდევ სხვა საფეხურია. სხვა ფენომენია. კი ბატონო, სხვა ფენომენია. ჩემს ლაშას დიდი მადლობა. დიდი პატივია ჩემთვის მართლა თითოეულ თქვენთაგანთან ერთად ყოფნა და მათ შორის გამოვარჩევდი შენერს, ნინოს და მის წინაპარს ბატონ მელიტონ კანთარიას. Раме ту намдилат ჩემი წინაპრები მედროშეები იყვნენ და დროშას რაც ეხება ხო სინდის ეხება ქვეყნისას და ქვეყნის სინდის რაც ეხება ის გილიგასაც ეხება მე ასე ვფიქრობ შენ გენაცოლოს ლაშა გადაუთარ მე ხა სიტყვა სიტყვით და აი რა ვიცი მე მე გუშინ საღამოს სიტ ეხა ზუსტად ის ტექსტები გუშინ საღამოს გაწვალებული მყავს გაწვალებული მყავს სიტუაციაში ზუსტად იგივე ხო ვчера что Вот вчера, что вы говорили, я не был там вчера. Но, да, то же самое сейчас он говорит. Сегодня вечером у тебя будет... Возможность. Амсахам скрикнеба шансиро, и хочу интернетат. А, дрес рахтеба. Диах. Дрес акидам. Дрес канкамоба. Дрес канкамоба. Да чем у Лаша, раз мимо смога хсенем диру. Чем Лашам родисац дамид, захамархла, мови дада митхра, гилик, ме вицодиром, мегрул да и офеп сирепда. Мегрелеби მიყვარს საშინლად მართლა. მე მკითხე, მე როგორ მიყვარს? სიმის პიცა ვარ, ჩემა. დამტკიცებული ხალხი. ჩე ჩემა ნიკო მიქაიამ შემაყარა, ჩემ სამეგრელო ეს პირველი ნაბიჯი ფაქტიურად და შემდეგ ჩემ რატი შარტავამ და ისეთი გვარები არის ჩემში და სახელები რომლებიც ფიანდაზად გამეგნენ სამეგრელოსთვის და მართლა შევიყარე ეს კუთხე საოცრად. როდესაც ჩემ ლაშამ გადაწყვიტა სამეგრელოზე ფილმის გადაღება, თითოეული ჩასუნთქვა და ამოსუნთქვა იყო მეგრული. და ერთი წამი არც მიფიქრია საკუთარ თავს, როგორ ვაკადრებდი, რომ მე თქვა ძმისთვის, რომ კნიაზ ვერ გამონახავ, შენი ძმისთვის რამე როლს, იმიტომ რომ მაინც და მაინც აი აიათი არ ბოლოვდება ჩემი დალოცული გვარი და 6 თვის შემდეგ ძმა მოდის და მეუბნება გილიკ რაღაც მაქვს სათქმელი შენთან. მეთქი გისმენ ძმა, ვემსახურები საქართველოს. 6 თვეო ფიქრობდიო ამაზეო და კი არ ვფიქრობდიო. ხალხიც მოგიგზავნეო შორი ახლოდანო. რაღაც რაღაცები ოღონდ შენ ვიციო გაიგებო. რამოდენიმე მისთვის საპატივსაცემო ადამიანი გამაცნო. ოღონდ რაღაცნაირად ექსპრონტად ერთ-ერთი მათ შორის მოძღვარი ჩემი უსაყვარლესი. მამა სერაფიმ. მამა სერაფიმე. ო, მაგალითად სერაფიმ. არქიმანდრიტი სერაფიმ ჭედია და როდესაც გავიცანი მამაშვილური საუბარი შედგა და არც მიფიქრია ერთი წამით რომ რაღაცნაირად ჩემ ძმას აინტერესებდა მისი აზრი რაღაცნაირად მეც უფრო კარგად გამოვიცადე ალბათ აი ამ სიყვარულით რა თქმა უნდა და მოკლედ მამამ ხელი მოაწერა თურმე გილიგაზე და ჩემი ძმას მოვიდა და მეუბნება გილიგ შენ გაქვს სამი კი და გადასული ხარ მეგრელების ტურში ისე მოხდა რომ ისეთი საპასუხისმგებლო მართლა შესასრულებელი როლი მარგუნა ჩემმა ძმამ რომ ეს ჩემი სულის ნაწილია ეს როლი და მეც ბოლომდე ვითავისებ რომ იქ თითოეული სიტყვა მიუხედავად იმისა რომ ჩემი სცენარი არ ვიცი რაც იქნება ნათქვამი ეს იქნება სულის გულიდან ნათქვამი სიყვარულით გაჯერებული პირველ რიგში უფლისა შემდეგ სამეგრელოს და შემდეგ მთელი საქართველოს
შენგენა ცვალო შენი ლაშა ძმაო საოცარი არაჩვეულებრივი კაცი და ბარემ აქ ავართ და სამადლობელი სიტყვა იმ ხალხს ვინც მართლა უზარმაზარ საქმეს აკეთებს ამ ფილმისთვის ახლოს დაახლოებით წელიწად ნახევარია ამ ფილმზე მუშაობთ ან აქტიური სამუშაოებო ბიუჯეტის მიმართულებით წეღან ამბობდი ანუ შემოქმედებითი მიმართულებითაც და ანუ ამაში რომ არა ან კეთილი გულიანი პატრიოტი ადამიანები მეგრელები კი უმეტესობა მეგრელები გოლიაფირო ძალიან სხვა სამუშაო გავწეთ მართლა მე მინდა ძალიან დიდი აი თამარი დამეხმარდება რომ არ გამოჩეს რამდენიმე ადამიანი რომელიც ამ მთელი ამ ხნის განმავლობაში აქტიურად გვეხმარება რომ არ გავჩერდეთ და აი ბოლომდე მივიყვანოთ ეს თიკაფაციცია სიმღერა გახსენდება სულ არ გაჩერდე და სხვა ჟურის მე და შენ არდანებდე გვაქ კიდე არდანებდე გვაქ ჩვენი ფორმატი არ არის თორე მაგი მოისმინა სამივე რადიო ოთხივე რადიო აბა სახელები გვარები ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო არქიმანდრიტ სერაფიმე ჭედიას აპლოდისმენტები მას ციკასვანი ჯულინკოს დი ბატონ სილვესტერ კანკავას ბატონ გიორგი კარგუას ბატონ ილია ფუტიძეს ილია კუტიძეს, ბატონ ლევან მეგონიას, ბატონ სერგო ჭანტურიას, ბატონ ზურა ხონელიძეს და ადამიანები რომლებიც ქუჩა მოხაცარიას, რა თქმა უნდა, სულ ახლახან ჰქონდა შეხვედრა, დიახა, ადამიანები რომლებიც აქტიურად მხარს გვიჭერენ, გვეხმარებიან და გვერდში გვიდგანან იმისთვის, რომ ეს ფილმი მივიყვანოთ ბოლომდე. კი ბატონო, ყოველას აბსო აი არ მინდა არიან აი ხარდამჭერები ჩვენი თამარ ნადირაძეს მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო. თამნა ბერიშვილს მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო. ემიგრანტებს, აი არ იცი როგორ არიან ჩართულები ემიგრანტები მზია წოლუკიძეს. ქალბატონ ლიდია მუშკოდიანს. კი ბატონო. ია რუხაძეს მათ მეგობრებს საბერძნეთში მოვიკითხავ ემიგრანტებს ამ შეერთებულ შტატებში ესპანეთში ანუ ადამიანები რომლებიც აი ქსოვლი და გულით არიან და თქვენს გვერდში არიან ძალიან კარგი ძალიან კარგი მე მინდა წარმატება გისურვოთ შემოძვრფასებო მე მინდა ამ ფილმს უსურვო უზღო აი ზღვა წარმატება რომელიც მართლა არ მოაკლდება მიდმეტეს იმისას რომ მე ვიცი ლაშა კანკავას მიზანდასახულობა ის რომ ერთხელ იტყვის რომ ეს უნდა გავაკეთო უცუბად გაკეთდება ეს ყველაფერი ის ბირთვი რომელიც მართლა შენს გულშია მე ვამაყობ ამით რომ შენ ჩემი მეგობარი და ჩემი ძმა ქვია აი გილიგამ ძალიან ბევრჯერ თქვა რომ ძმამ ძმას და ასე შემდეგ და მე მგონი ესეთი ურთიერთობა ცოტა დეფიციტია საქართველოში მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება მე მჯერა მე მწამს და მე ზუსტად ვიცი რომ ეს ყველაფერი აუცილებლად მოვა ჩვენს ყოფიერებაში ნუ ჩვენს ყოფიერებაში თუ არა ჩვენი შვილების ყოფიერებაში მაინც